ჩვენ ისტორიები დღეს იქნებიან მარეხ კვარამაძე და გიორგი თაქთაქიშვილი, რომლებიც ბათუმში ჩაატარებენ გაეროს მოდელირებას. Studentებში და დამთავრებელი კლასის მოსწავლეებში ძალიან პოპულარულია ხოლმე ასეთი კონფერენციები, რადგან ეს არის არაფორმალური განათლების მიღების საშუალება, შენ სკოლის და უნივერსიტეტის გარეთ საუბრობ იმ პრობლემებზე, აქტუალურ თემებზე, რომლებიც იმ წუთას ხდება მსოფლიოში, არამედ საქართველოში, არამედ მსოფლიოში. მივესალმოთ ჩვენ სტუმრებს, რომელსაც შეუძლიათ შემოგვიერთდნენ. გამარჯობა. მადლობა, რომ მოგზანდით ეთერში. Tabzandit. Madloba mozoevistvis. Tobi zane saintereso temazeb saubrot. Chemtsats zane saintersoa, bevri gambikia am proektis shesakheb da is perspektivebi, romelits im akhalgazrdebs aks, vints monatsileoben am proektchi, smenia, moklet das davitsqot, tumtsa tken rogorts kantis akademiis zarmadgenlebit khart dges chventan da sam mushvot gaeros modelirebase davitsqot, saintersoa rogorts vtsit kantis akademia reformaluri ganatlebis erteti platforma sakartveloshi da moklet ideebis da miznebis shesakheb ro gvesaubrot. Shegad gvesmis es araformaluri ganatleba, araformaluri. Da tken raformit atsodebt akhalgazrdebs. Mogesalmobit pirlichi zane didi madloba მოწვევისთვის. ჩვენ ორი დღე უკვე ბათუმს სტუმრობთ და გეგმავთ ძალიან მასშტაბურ პროგრამას ივნისში. მანამდე კანტის აკადემიაზე მოგახსენებთ, კანტის აკადემია ოფიციალურად 2015 წელს დაფუძნდა და უკვე სამ წელში იქცა ლიდერ პლატფორმად არაფორმალური განათლების მიმართულებით. მოზარდებისთვის ჩვენ დავიწყეთ ძალიან საინტერესო ინოვაციური პროგრამების შემოტანა საქართველოს განათლების სისტემაში. მათ შორის საინტერესოა, რომ დავიწყეთ დასავლური სტანდარტების დანერგვა განათლების სფეროში და დავიწყეთ პროგრამების შემოტანა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდების წარმატებისთვის და განვითარებისთვის ჩვენ ქვეყანაში. ჩვენ მოზარდეთო მუშაობთ რამდენიმე მთავარი მიმართულებით, ეს არის კანტის აკადემია, რომელიც 12-დან 18 წლამდე ახალგაზრდებთან მუშაობს. მათ შორის ჩვენ დავიწყეთ მუშაობა მასთან ეფექტური კომუნიკაციების, ემოციური ინტელექტის, ციგნიერების თანამედროვე აზროვნების განვითარების მიმართულებით. ასევე განსაკუთრებული მოთხოვნის გათვალისწინებით ერთი წლის წინ დავიწყეთ ჩვენ აინშტაინის სკოლა, რომელიც უკვე 8-დან 12 წლამდე მოსწავლეებს აძლევს საშუალებას მიიღონ სპეციალური განათლება სწორედ თვითრეგულაციის, ემოციური ინტელექტის, ლოგიკის თანამედროვე აზროვნების მიმართულებით. და გარდა ამისა ჩვენ ძალიან საინტერესო საერთაშორისო პროგრამებს ვახორციელებთ როგორც საქართველოში, ასევე ახალგაზრდებს ვაძლევთ საშუალებას, რომ გახდნენ საერთაშორისო საზოგადოებების და პლატფორმის ნაწილები. ჩვენ მაგალითად ყოველწლიურად დაახლოებით 15-მდე პროგრამაში ვიღოთ მონაწილეობას ბერლინში, პარიზში, მადრიდში, ნიუ-იორკში. ორი დღეა დავბრუნდით ნიუ-იორკიდან, გაეროს შტაბ-ბინიდან, საიდანაც ძალიან კარგი ამბები ჩამოვიტანეთ. და გარდა ამ პროგრამისა ჩვენ ივნისში გვეწვევიან საპატიო სტუმრები უშუალოდ გაეროს მოდელირების ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი კრისტალე ამო, რომელიც უშუალოდ გაუძღვება ამ კონფერენციას, რომელიც ივნისში გამართება და მოკლედ ძალიან საინტერესო ამბები გველის. და ასევე საინტერესოა, რომ ჩვენ უკვე გავწდით თბილისს და დავიწყოთ რეგიონებთან აქტიური მუშაობა და ბათუმი ფაქტობრივად იქნება ერთ-ერთი მეორე ქალაქი და პირველი ქალაქი რეგიონის მასშტაბით, რომელიც გახდება ამ განათლების ცენტრი და პლატფორმა. სანამ გიორგისთან გადავა კითხვით, სწორედ პირველ კონფერენციაზე უნდა კითხოთ, რომელიც გასულ წელს ჩატარდა, რა ძირითადი მიმართულებები იყო ამ კონფერენციაზე, იმიტომ რომ ჩვენ ბევრი ასეთი პროექტი გვინახავს, მათ შორის მეცნიერია, ბევრში მონაწილეობა. ძალიან საინტერესო, მათ შორის ჩვენ პირველად გვაქვს სამოქმედება, მაგალითად ევროპის ახალგაზრდული პარლამენტი, საქართველოს ახალგაზრდული პარლამენტი, შეულ მილე გიორგი ვიყავით ადამიანები, რომელმაც შეგქმენით და ამ ყველაფერს ვაკეთებდით და ეს პლატფორმა არის ამ ყველაფრის გაგრძელება. რა შეიძლება გაეროს მოდელირებას ერთი საინტერესო მომენტი თქვენ ახსენეთ, რომ ეს პროექტები ბევრი იმართება, თუმცა ეს არის გაეროს მოდელირების საერთაშორისო ასოციაციის ოფიციალური პატრონაჟით პირველი კონფერენცია ინგლისურენოვანი, რომელიც დაფუძნებულია ნიუ-იორკში, გაეროს შტაბ-ბინაში. ეს არის ოფიციალური პატრონაჟით გაკეთებული კონფერენცია და თბილისი სხვადასხვა იყო ძალიან საინტერესო გამოცდილება ჩვენთვის და მოულოდნელიც კი მისი ხარისხი ჩვენი პარტნიორებისთვის, იმიტომ რომ მე მგონი პირველად გიორგი აღნიშნავს ხოლმე ხშირად, რომ პირველად მოხდა, როცა მსგავს პროექტს საქართველოს პრეზიდენტმა უმასპინძლა, ზოგადად პრეზიდენტმა უმასპინძლა, იმიტომ რომ მასპინძელი ქვეყნის პრეზიდენტმა, პირველმა პირმა. კი ბატონო, ასევე ძალიან აქტიურად გვიჭერდნენ მხარს ქალაქ თბილისის საკრებულო, საქართველოს პარლამენტის სხვადასხვა სტრუქტურები. სამი დღის განმავლობაში ახალგაზრდები განიხილავდნენ ძალიან საინტერესო თემებს, მათ შორის რომელიც ეხებოდა ადამიანის უფლებებს, უსაფრთხოების საკითხებს, კიბერუსაფრთხოების საკითხებს, ეკონომიკის, სტარტაპების განვითარებას. და ამ ახალგაზრდებმა ამ სამი დღის განმავლობაში ძალიან საინტერესო უნარები განივითარეს, იმუშავეს
მნიშვნელოვან თემებზე შემუშავეს რეზოლუციები და ძალიან საინტერესო ნეტვორკი შეიქმნა. გენდერული დისბალანს. მაგრამ ჩვენ ამ ყველაფერს ვიცავთ, თქვენთან კითხვა გვექნება საინტერესო თემების შემუშავების კუთხით, მალხაზმა დაიწყო ეს საუბარი. საინტერესო ამ თემებს რის მიხედვით არჩევთ? წინა წელს ვიცოდით რა თემები იყო, წელს რა თემებს ვიხილავთ უკვე ბათუმში და მაგალითად რატომ გადაწყვიტეთ, რომ რაღაც კონკრეტული მიმართულებები შეგერჩით? ხო, კი ბატონო, სანამ კონკრეტულ თემაზე გადავიდოდი, მე აღნიშნავ, რომ ეს ჩემთვის როგორც საქართველოს მოქალაქისთვის, პატრიოტისთვის ასევე ძალიან სასიხარულო ამბავია, რომ თბილისი უკვე შეუერთდა საერთაშორისო მეგაპოლისებს, ისეთ ქალაქებს როგორცა ნიუ-იორკი, პარიზი, კოლონი, პეკინი, ბერლინი და ასე შემდეგ და უკვე საშუალება გვაქვს იმის ფუფუნება, რომ საქართველოში უკვე მეორე დიდი ქალაქი ჩვენი საამაყო ბათუმი იყოს ამ საერთაშორისო ნეთორგის წევრი, სადაც საქართველოს ქართულ ახალგაზრდებს შეიძლება ექნებათ, რომ საკუთარ ქვეყანაში მასპინძლობა გაუწიოს სოფლიოს 20 ქვეყანაზე მეტი ქვეყნის ახალგაზრდა ლიდერებს და ქართული პოზიციები რიგ კომიტეტებში, რომელი კომიტეტებიც კონკრეტული აქტუალობიდან გამომდინარე გამოკვეთილი იქნება, საქართველოს პოზიციები დააფიქსირონ. როგორ ვარჩევთ ამ თემებს? ეს რა თქმა უნდა ჩვენს პარტნიორებთან კონსულტაციით ყოველ წელს კონკრეტული აქტუალობიდან გამომდინარე კვლევებზე დაფუძნებით, ხო? გაეროს არაერთი ორგანიზაცია, არაერთი მიმართულებით მუშაობს, მათ შორის ახალგაზრდებში პრობლემები იდენტიფიცირების კუთხით და ამ კვლევებზე დაფუძნებით ჩვენ პარტნიორებთან კონსულტაციით თემები ამოდის ყოველწლიურად. რა თქმა უნდა, არის რაღაც თემები, რომლებიც მეორდება, იმიტომ რომ ახლოშია, ხო, ნიუ-იორკი ეხა არის, კიდე არის რა, მადრიდი, არაერთ ბათუმამდე არაერთი საერთაშორისო კონფერენცია უკვე იმართება წამყვან ქალაქებში და ჩვენ გვიხარია, რომ ბათუმი იქნება ერთ-ერთი მთავარი მასპინძელი შავიზღვისპირეთის ქვეყნების და ეს არის საშუალება სწორედაც ქართველი აჭარელი ახალგაზრდა ლიდერებისთვის, რომლებსაც უნდათ რომ გაიფართოვონ, ესე რომ ვთქვათ, თვალსაწიერი და მსოფლიო პროცესებში ჩაერთონ ოღონდ აქვე ბათუმში. ფორმატზეც უნდა გკითხოთ, მე ბევრ სხვადასხვა ნაირში ვიღია მონაწილეობა. ძალიან გამოჩენილი ხარ ყველა მოდელი. ექსპერტები შედვართ უკლეთ ამ თემის. და ამ შესაძლებლობა მე ხარ სხვა ახალგაზრდა და რა ვიცი, აკადემიური სამზღვაა, ყველაზე ყველაზე რთული საქმე გაქვთ. როგორ შეერჩეთ ფორმატი? ანუ როგორ ხდება ხო კომიტეტები იქნება, რომელშიც სხვადასხვა სახელმწიფოს სახელით განაწილდებიან და შეთანხმებით პოზიციებს დაიცავენ და როგორ ან დისკუსიები ეს იქნება? კი ბატონო, ეს იქნება ის კლასიკური ფორმატი, რომელიც ექსპერტებიც აქ შეიძლება ოთხივე ვართ. რა თქმა უნდა, იქნება კომიტეტები, თემატური კომიტეტები. აი ხა კადრებსაც ხედავთ რა, გამოცდილება დააგროვა ამ კუთხით მსოფლიო ამ მიმართულებით. კომიტეტები იქნება 10 კომიტეტი გვექნება შერჩეული, ჩეულებრივ ჩეარები იქნებიან თითოეულ კომიტეტში, კომიტეტის ხელმძღვანელები ქართულად ვიმეტყველოთ და რა თქმა უნდა ქვეყნები იქნებიან თავის პოზიციების დამფიქსირებლები, რამოდენიმე დღიანი საკომიტეტო მოსმენა შეხვედრები იქნება და ბოლოს რა თქმა უნდა დახურის ღონისძიება, სადაც წარადგენენ უკვე იმ რეზოლუციებს, რომელიც კომიტეტებზე მიღებული იქნება. ეს დავამატებ, საინტერესო და გამორჩეული ფორმატი, ეს არის სუფთა ამერიკული ფორმატი, რაც არის მინდა გაეროს მოდელირების კონცეფცია და აქ დამშოვნებს ცოცხალი პროცესია, გარდა დებატების არის ცოცხალი მოლაპარაკების პროცესი, ქვეყნები რომელიც მიიჭებული ახალგაზრდებს შედიან ერთმანეთ და დისკუსიაში, აქვთ მოლაპარაკებები, ქმნიან კოალიციებს, ბლოკებს, რომ მიიღონ სოფლიოში მიმდინარე საკითხებზე ძირითადი გადაწყვეტილებები, მათ შორის ბეტოსოფლიოები. ანუ აქ ამ ფორმატი უნდა სხვანაირია, გაცილებით გამარტივებული, რომ უფრო მარტივად მიიღოთ განკვირება, თუმცა ფორმატი არის ძალიან საინტერესო, აბსოლუტურად ცოცხალი დიპლომატიური და პოლიტიკური პროცესი. ხო, იცით ეს რამდენად კარგია ჩვენ თავებზე გვაქვს გამოცდილი და ამიტომ ვქნით ხა ამ შესაძლებლობას სხვა ახალგაზრდებისთვის, რომ მეთოდი, რომელიც ეფუძნება სიმულაციებს, ხო, ეს არის მოდელირება, სიმულაცია, სადაც ყველაზე პრაქტიკული უნარები გინვითარდება როლში, როდესაც შედიხარ საერთაშორისო დიპლომატიის მოკლედ. ერთ-ერთ კომიტეტი, აგრარული კომიტეტი ვიყავი, საფრანგეთის წარმომადგენელი, ატომ ახსენებათ, მე ღიმება, ანუ დისკუსიების რეჟიმი ყოველთვისაა და საინტერესოა ის კონკრეტული მიმართულებებიც, რო გითხრათ, თქვათ, რა ძირითად უნდა ჩვენებს შეიძენენ ახალგაზრდები, რომ უფრო მეტად დავაინტერესოთ ეს? ხო, მე არის ორივესთანაა და კი, შეიძლება თქვა ორივემ უპასუხოთ, იმიტომ ხოლმე ხდება ისე, რომ ერთ-ერთი მინუსი შეიძლება ითქვას ის, რომ კომიტეტებში 2-3 წვეთს რაღაცას პირობითა და მთლიანად თქვი არა ჩართული და ასე შემდეგ. აი, ასეთი ტიპის ხარვიზების აღუქროს, თქვათ, რა საშუალებებით მოახერხებთ?
ჩვენი ფორმატის გათვალისწინებით რამდენადაც კომიტეტში იქნება კონკრეტული რაოდენობა განსაზღვრული მოსწავლების მაქსიმალურად ორიენტირებული ვიქნებით რომ ყველა იყოს აქტიურად ჩართული ამ პროცესში უნარები არის ძალიან მნიშვნელოვანი რაც განივითარებელი ის არის საჯარო გამოსვლების პრეზენტაციების დებატების მოლაპარაკების უნარები და მნიშვნელოვანი ეს არის ძალიან საინტერესო ნეტვორკი ანუ კავშირები ახალგაზრდებისა რომლებიც ერთმანეთთან არის დისკუსიაში ძალიან საინტერესო თემებზე ერთმანეთს იცნობენ ამ პროცესის განმავლობაში და ახლოვდებიან როგორც ახალგაზრდა მომავალი ლიდერები თავიანთი ქვეყნების იმიტომ რომ საინტერესოებში სიღრმეებში ჩადიან ეს რო აღნიშნო წინასწარი გზავნებათ მათ კონკრეტული თემები და რამდენად სიღრმისეული ეს ყველაფერი და არა ზედაპირული დეტალები ცოდნა ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ კონკრეტული თემები ჩვენ ამ პროცესში გვაქვს ამერიკულ მხარესთან მოლაპარაკება არის თემები რომელიც ზოგადად აქტუალური დღეს მსოფლიოში და ასევე ქართულ კონტექსში ყველაზე მნიშვნელოვანია არის ამ თემებზე წინასწარი მომზადების პროცესი დელეგატები დაახლოებით ორი თვით ადრე ემზადებიან თემებზე სამუშაოდ და გარდა ამუნარებისა სიღრმისეულ ცოდნას იძენენ თითოეულ ამ მიმართულებაზე რაც მათი ინტერესის სფერო არის კონკრეტული კომიტეტის ფარგლებში კიდევ ერთი კითხვა რომელიც მე მაინტერესებს არის ამ ბავშვების წახალიონ არა პრიზები და სპონსორები და არამედ მე როცა მონაწილეობდი ხოლმე ძალიან მიხაროდა თუ შეიძლება პატარა ვიყავი შეზონდეს და მიხაროდა როცა მოვიდოდა მაგალითად საგარეო საქმეთა მინისტრი ან რაღაცა მთავრობის თავმჯდომარე ან ოფიციალური პირები რომლებიც მოდიოდნენ კომიტეტებში გვიზიარებდნენ თავიანთ გამოსვლებს ექსპერტები და ასე შემდეგ თქვენს შემთხვევაში როგორი ფორმატი იქნება ზუსტად ქართულმა მოდელირებამ იმიტომ გამოიწვია ესეთ საინტერესო გამოხმაურება ჩვენს პარტნიორებში რომ მისი ორგანიზების ხარისხი საკმაოდ მაღალი იყო და მას ჩართული იყვნენ როდესაც თბილისში გავაკეთეთ საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაცია საქართველოს პარლამენტი თბილისის საკრებულო დიპლომატიური კორპუსი ეხა ბათუმშიც დღეს შეხვედრები ქონდა ქალაქ ბათუმის მერიასთან აჭარის მთავრობასთან რომელმაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი სიამოვნებით გამოთქვეს მზაობა რომ ჩაერთონ ამ ღონისძიებებში საქართველოს პრეზიდენტთან გვაქვს მოლაპარაკება დაველოდებით მისგან გამოხმაურებას ეს ასევე ბათუმში იქნება საკმაოდ მაღალი დონის იქნებიან ჩართული ოფიციალური პირები დიპლომატიური კორპუსი და ეს ერთ-ერთი მოტივაცია იქნება ახალგაზრდებისთვის რომ ეს არ არის ჩვეულებრივი სემინარი ან კონფერენცია ეს არის სერიოზული მაღალი ხარისხის სიმულაცია სადაც ისინი სერიოზულად სოლიდურად საუბრობენ ისეთ მნიშვნელოვან თემებზე რა თემებიც ვახსენეთ გადაცემაში და ბოდიშს დავამატებ ყველაზე მნიშვნელოვანი სტუმარი ამ კონფერენციას ნიუ-იორკიდან კრისტალამო რომელიც არის გაეროს მოდერნების ასოციაციის პრეზიდენტი და ხელმძღვანელი მათ ზღენას საუბრობთ გადადეს საფულში ნიუ-იორკში მნიშვნელოვანი პროგრამები ვიცი რომ საქართველოს დაეხმარონ ამ პროგრამის განვითარებაში და ის იქნება ჩვენი საპატიო სტუმარი ეთიკურის და ევროპაში გვაქვს შანსი რომ შევქნათ მიზიდულობის ახალი ცენტრი ახალგაზრდებისთვის და განსაკუთრებული როლი ბათუმს მიენიჭება საუბრობთ დიახ საინტერესო არის შემდეგი ხშირ შემთხვევაში მოდელირებული სწავლება ეფუძნება იმას რომ აქ შეძენილი უნარჩვევები ცოდნა შეიძლება რომ პრაქტიკაშიც დაამკვიდრო გადაიტანო და ჩვენ როდესაც ახალგაზრდებზე გვაქვს საუბარი ისინი შემდგომ უკვე ესეც უნდა იყოს რომ მიზნონ სახელმწიფო კეთილდღეობისთვის და შექმნა რაღაც ღირებული ხო რეალურად ესეთ ტიპის მოდელირებული კონფერენციები რამდენად მიცემთ მათ უნარს რომ უკვე პრაქტიკულ ნაწილშიც უკვე მსგავსი ტიპის კანონების შემუშავებაზე თუნდაც პარლამენტთან ურთიერთობით იმუშაონ ეს შეხება გარემოს დაცვათ ინიციატივები პარლამენტში წააყენონ აი ამ მიმართულებას რამდენად შეუწყობს ხალხს მესმის კარგია მოდელირებას შემდეგ თუმცა ერთ-ერთი თავი გარდა იმისა რომ საჯარო გამოსვლას სწავლობდა დებატების ტექნიკა და ამ შემდეგ იყო ის რომ მაგალითად საქართველოს პარლამენტის მოდელირებებზე რაღაც ისეთი რეზოლუციებიც იწერებოდა რომელსაც მე რაღაც მსვლელობებს ვაძლევდით ხო? ჩვენ მაგალითად გაგვიტანია საქართველოს პარლამენტში ახალგაზრდული პარლამენტის დროს კონკრეტული ინიციატივები ძალიან საინტერესო მათ შორის კომიტეტებზე რომელიც კომიტეტებზე ძალიან მიღებული პრაქტიკა იყო მაგ დავამატებ მნიშვნელოვანია რომ ახსენეთ სწავლა მოდელირებით ანუ კონკრეტული ფორმატით. არაფორმალური განათლების მთავარი ელემენტიც ამ შემთხვევაში არის ეს, რომ ჩვენ ახალგაზრდებს განსხვავებული ფორმატით ვაძლევთ საშუალებას კონკრეტული ცოდნა და გამოცდილება მიიღონ. მოდელირებაც არის ამის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ელემენტი და კომპონენტი, იმიტომ რომ მოდელირებით მიღებული ცოდნა, გამოცდილება, პრაქტიკა არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საფუძველი მომავალი მათი საქმიანობის, ჯანსაღ მოქალაქეებად გაზრდის, წარმატების მიღწევის და იმ აქტიურ მოქალაქეებად ყოფნის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია დღეს ჩვენთვის. კრიტერიუმებზე ხო არ ვკითხოთ და და როგორ გავხდეთ წევრები ამ ხო ვის შეუძლია რა საკუთრივი კატეგორია გაქვს ან უნდა ნახონ ეს აპლიკაციის ტექნიკური დეტალებიც გვითხარით და რეგისტრაცია გამოცხადებულია უკვე ეს კონფერენცია გამართება 28-30 ივნის ქალაქ ბათუმში რაც ხარია მიმართავთ
ბათუმისა და აჭარის ახალგაზრდებს, რომ არ გაუშვან შანსი ხელიდან და მიიღონ ეს გამოწვევა. თუმცა მხოლოდ აქ არ ჩავკეტოთ, ხო, ქუთაისლებს. არა, რა თქმა უნდა, უბრალოდ განსაკუთრებით ეხა ვიყურებენ აჭარის ტელევიზიის წარმომადგენლები მთელ საქართველოში, მაგრამ განსაკუთრებით ბათუმსა და მიშენოგარენში. ამიტომ მოუწოდებთ, რომ გამოიყენონ ეს შანსი, გაიჩინონ არაერთი მეგობარი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან და ისაუბრონ ისეთ მნიშვნელოვან თემებზე, რომლებიც მათაც უხებს არა მარტო საქართველოს კონტექსტში, არამედ მსოფლიო კონტექსტში. თქვენ ახალისება ახსენეთ, ესეც რა თქო არ შემიძლია, იმიტომ რომ კანც აკადემია ნამდვილად საინტერესო პროგრამებს თავაზობს ახალგაზრდებს და მათ შორის ერთ-ერთი არის პროგრამა, რომელიც შემდეგ არასრულწლოვანი ადამიანებისთვის უზრუნველყოფს სხვადასხვა ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციებში, სადაც ამის საშუალებას ჩვენ კანონმდებლობა გვაძლევს, რომ ამ ახალგაზრდებმა მიიღონ უკვე პრაქტიკული გამოცდილება, სტაჟირებას რო ეძახდით, აი სტაჟირება დააგროვონ კანც აკადემიაში და ნამდვილად პირველი ვიყავით, რომელმაც უკვე პრაქტიკაში დავნერგეთ და ჩვენთან ჩვენივე სტუდენტები დღეს სხვადასხვა პროგრამების კოორდინატორები არიან. ეს საშუალებას ნამდვილად ქმნის კანტის აკადემია. კრიტერიუმები, რაც შეეხება ყველაფერი აპლიკაციაში მოცემულია, მათ შეუძლია შეავსონ დანარჩენი ჩვენი წარმომადგენლები დაუკავშირდებიან და იქნება რეგისტრაცია. ხო, მაგრამ დაკითხოთ აუცილებლად ახსენეთ ის ფაქტი, რომ საკმაოდ წარმომადგენლობითია ეს კონფერენცია. საინტერესოა, ამდენად მარტივი იყო თქვენთან, აი ამ ადამიანებთან, თავრობის წარმომადგენლებთან, შეიძლება არასამთავრობო სექტორთანაც კონდათ კომუნიკაციები, ბიზნეს სექტორთან. ამდენად მარტივად მოდიან ისინი თანამშრომლობაზე და ამდენად თვლიან, რომ მსგავსი ტიპის კონფერენციების მხარდაჭერა მნიშვნელოვანია, სადაც ახალგაზრდები განვითარდებიან. მოხარულები ვართ, რომ მაგალითად თბილისი იყო ერთ-ერთი გამორჩეული მაგალითი ამ ყველაფრის, რომელშიც ჩართული იყო ყველა დონის უწყება, როგორც სახელმწიფო, ასევე არასამთავრობო, ასევე საერთაშორისო, მაგალითად გარდა თქვათ პრეზიდენტისა და საქართველოს პარლამენტის ისა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო, UNICEF-ის წარმომადგენლობა ძალიან აქტიურად გვიჭერდნენ მხარს და ბათუმშიც მოლოდინი გვაქვს და ასევე დღეს ჩვენ დადასტურებული განწყობა მივიღეთ მათგან, რომ ისინი მზად არიან აბსოლუტურად ყველა პროცესში, მათ შორის საორგანიზაციოდან დაწყებული აკადემიური მიმართულებით დამთავრებული, ჩაერთონ ყველა ეტაპზე, დაგვეხმარონ ინფორმაციის გავრცელებაში რეგიონში, დაგვეხმარონ იმაში, რომ ბათუმი ძალიან ღირსეულად დახვდეს მსგავსი ტიპის ფორუმს და ბათუმმა ძალიან ღირსეული სახელი დაიმკვიდროს აი ამ კონფერენციების სიაში, მათ შორის ნიუ-იორკის, ბერლინის, პარიზის და სხვა ქვეყნების და ქალაქების შემდეგ. ეს ჩატარდება? აი შერჩევის პროცესი. ეს ჩვენ და ყველაფერს თქვენ ტელევიზიას მოგინდებით გეტყვი და ერთს იმას დაგპირდებით, რომ ეს ამ კონფერენციას გაეროს მოდელირებას ნამდვილად დაეტყობა ის მასშტაბი, რომელსაც საუბრობთ და ეს ქალაქშიც შეიგრძნობა ძალიან მალე და თუ რა ზგულის ხობ ამაში ძალიან მალე ნახავთ. ჩვენ წარმატებები გვინდა გისურვოთ, ჩვენ მაყურებელს შევახსენებთ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ მარიხ ქვარამაძე და გიორგი თაქთაქიშვილი, კანდის აკადემიის წარმომადგენლები.